მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და დღეს უნდა შემოგთავაზოთ Clash Royale Super Magical Chest-ის გახსნა. ეს არის ნიკა ფოთათელაძის ბაზა. მადლობა მას, რომ გვათხოვა და გვახსნინა, უნდა გავხსნათ Super Magical Chest-ი. დავიწყოთ, მეგობრებო, უნდა რომ ამოვიდეს Inferno Dragon-ი. და ნახოთ რა ამოვა, რაკეტა 22, Goblin Gaggi 189 Knight-ი, 324 Bowler-ი 6, Battle Ram-ი 115, Prince-ი 17 და Lava Hound-ი, მეგობრებო, გილოცავ, გადილოცავ შემიერია, იმიტომ რომ შენ შეგიძლია უკვე გადაიყვანო იგი მეორე level-ზე. კარგია, ნამდვილად. რა ვიცი, გადავიყვანოთ ეს მეორე level-ზე. თუ მოგეწონებათ, მეგობრებო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, აბა თქვენიც და მომავალ შეხვედრამდე.